დაგვიანები დაიწყო ზუგდიდში ჯგუფშინის კონცერტი. კონცერტის დასაწყისა დაანონსებულ დროს საღამოს 8 საათზე ზუგდიდის ცენტრში მხოლოდ რამდენიმე ათეული მაყურებელი იყო შეკრებილი. როგორც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა გაარკვია, დღეს მუნიციპალიტეტის გამგეობამ ზუგდიდელების დიდი ნაწილი ანაკლიაში სხვადასხვა ღონისძიებაზე დაპატიჟა და უფასო ტრანსპორტირებაც უზრუნველყო. ზუგდიდიდან ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა გვერთვება. გურამ, შედგა თუ არა ბოლოს და ბოლოს შინის კონცერტი? დიახ, ჯგუფ შინის კონცერტი შედგა. რა თქმა უნდა, ჩვენ ზურგს უკან ხედავთ, როგორ მიმდინარეობს ეს კონცერტი და აქ ზუგდიდის მთავარ მოედანზე კრებელი არიან ზუგდიდელები, თუმცა დათქმულ დროს 8 საათზე ეს კონცერტი არ გამართა. დაახლოებით 1 საათის დაგვიანებით დაიწყეს ჯგუფ შინის წევრებმა საკუთარი კომპოზიციების შესრულება. ამის მიზეზი გახდა ის, რომ ზუგდიდის თავარ მოედანზე საკმარისი რაოდენობა მაყურებლებისა არ შეიკრიბა. როგორც ჩვენ გავარკვიეთ მოგვიანებით, ძილიდან ზუგდიდში არ მუშაობდა მუნიციპალური ტრანსპორტი, ეგრეთ წოდებული ყვითელი ავტობუსები არ მოძრაობდნენ და ეს ავტობუსები, ეს სახელმწიფო რესურსი შეიძლება ითქვას გამოიყენა ნაციონალურ მოძრაობამ საკუთარი პარტიული მიზნებისთვის და ამის დასრულად ჩვენ შეგვიძლია მოვისმინეთ ის კომენტარები, რომელიც დაახლოებით 1 საათი ჩვენ ანაკლიაში ჩავწერეთ. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა ანაკლიაში, სადაც დღეს სპორტისა და ახალგაზრდობის სამიდან ჩამგარიზებით იმართება ახალგაზრდული ფესტივალი, თუმცა ამ ფესტივალზე არამხოლოდ ახალგაზრდები, არამედ შესული ადამიანებიც მიიპატიჟეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა. ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთ ასეთ ქალბატონს, რომელმაც ასევე განაცხადა, რომ გარდა იმისა, რომ დღეს უფასო იყო ანაკლიის მიმართულებით მგზავრობა, ასევე უფასო იყო რატომღაც მომსახურება, აკვაპარკით მომსახურება და ამ აკვაპარკით მომსახურება ასე ვთქვათ, ეს ქალბატონი დღეს დილიდან როგორ დავადგენ და ასევე ჩვენ ვესაუბრეთ მძღოლს, რომელმაც დაგვიდასტურა, რომ დღეს დილიდან ზუგდიდში ქალაქში შიდა რეისები გაუქმდა და ყვითელი ავტობუსები მოძრაობენ მხოლოდ ანაკლიის მიმართულებით. მათ დაავალეს ნაციონალური მოძრაობისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის თანამშრომლებმა, რომ ზუგდიდელების უმეტესი ნაწილი გაეყვანათ ქალაქიდან და სწორედ ანაკლიის მიმართულებით მოხდარიყო ხალხის მობილიზება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა ეს კომენტარები. ზუგდიდიდან ჩამოყვანით, ხო? ამ ავტობუსით მოხვდით? დიახ. ღონისძიებაზე ხართ, ხო? ბატონო. ვინ ჩამოგიყვანათ? ანუ უფასო ავტობუსი ხო, როგორც იცით? უფასო ავტობუსი? უფასო ყველაფერი მომსახურება, აკვაპარკი უფასო და ჩამოვედით. არა, ეხა მოდივართ. ვინ მოგიწვიათ? ვინ მოგვიწვია? ვინ დაკვატიჟათ ამ ღონისძიებას? ამ ღონისძიებას დაკვატიჟა ნაციონალური მოძრაობის უფროსებმა და ჩამოვედით. ანუ პარტიამ დაკვატიჟათ თვითონ, ხო? Ну, ახლა პარტიამ კი რა შვაშია, ჩვენ ვიცოდით, რომ დღეს ღონისძიება იყო უფასო, ის იყო აკვაპარკში შესვლა. იყავით აკვაპარკში? კი ბატონო. დღეს არ მუშაობ? ეს არა აღარდა. დღეს ისვენებთ ანუ მუნიციპალიტეტში? არ ვისვენებთ, რომ ხალხი წამოიყანათ. ანაკლიაში? ხო. და შიდა რეისები გაუქმდა, ხო? კი. ანუ დღეს ქალაქში ავტობუსი არ მოძრაობს? არა, არა. ყველა აქ არის. ყველა აქ არის. რატო რა ხდება? აღარდა. გამოგონიცება არის? ხო, მოიყვანეთ ხალხი და რა ვიცი, ჩვენ არ ვიყავით და რა. ისი დავალებით წამოხოდით მუნიციპალიტეტის. თქვენ უკვე მოისმინეთ ის კომენტარები, რომლითაც დაასტურდება, რომ დღეს დილიდან ქალაქში მუნიციპალური ტრანსპორტი არ მოძრაობდა და სწორედ ამის გამო დღეს დაგვიანებით დაიწყო ჯგუფ შინის კონცერტი. ეს არის პროექტი ერთი ხმა, სწორედ ასეთი სახელწოდება აქვს პროექტს, რომელსაც ჯგუფი შინი და ქართველი ემიგრანტები იწყებენ დღეს სიმბოლურად ზუგდიდიდან. ჩვენთან საუბრისას ჯგუფ შინის სოლისტმა ზაზა მიმინოშვილმა განაცხადა, ეს არის სიმბოლური, რომ დღევანდელი დღე სწორედ ზუგდიდში იღებს სტარტს და დღეიდან უკვე ამ პროექტში მას იმედი აქვს, რომ ჩაერთვებიან სხვა ხელოვანები. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ზაზა მიმინოშვილის კომენტარის ამ პროექტთან დაკავშირებით. მაგრამ იქნებ ერთი ნოკლებს ჩვენ გადაწყვეტილებაში მივხვდეთ, რომ ჩვენ ეს რისგონგო გოძებული დავფიქრდეთ ძალიან სერიოზულად ჩვენ სამშობლოზე, როგორი გვინდა ეს იყოს, როგორ ხედავთ მას? აი ამ ძალიან სერიოზული გადაწყვეტილების მიღებისთან ერთად უნდა გავახსოვდეს ყოველთვის, რომ ჩვენი მოყვას ეს თავისუფლებას პატივი უნდა ვცეთ ბოლომდე. ამდენად ეს არის მოწოდება ქართველებმა ძალიან მშვიდად, მშვიდობით, თითქმის სიყვარულით, მაგრამ ძალიან ბევრი პატივისცემით მიუდგეთ ერთმანეს და მშვიდად ავირჩიო ჩვენ მომავალი საქართველო. ერთი ხმა, რომელიც გადაწყვეტს
ჩვენ საერთო მომავალს ასეთია ლოზუნგი, რომლითაც დღევანდელი აქცია იმართება. ამ აქციას როგორც თქვენ მოისმინეთ, უერთდება ჯგუფი შინი და მათ იმედი აქვს, რომ მსგავს ღონისძიებებში მომავალში მიიღებენ მონაწილეობას სხვა ხელოვანები. კვე ამ აქციაზე და ასევე დაანონსა კიდევ ერთი პროექტის შესახებ ზაზა მიმინოშვილმა აქ სცენიდან ზუგდიდელებს გაასწრო იმის შესახებ, რომ მომავალში ის აპირებს განახორციელოს პროექტი, რომელსაც ერქმევა სიმბოლურად მეგრული ჰანგები და შესრულდება მხოლოდ მეგრული ჰანგების საგრელოს მოსახლეობისთვის და ისინი ამ კონცერტსაც უახლოეს მომავალში ზუგდიდში გამართავენ. ეს კონცერტი დღევანდელი კონცერტი იმდინარეობს და მას როგორც უკვე ხედავთ ზუგდიდელი მაყურებელი ცეკვითა და ოვაციებით ხვდება. გურამ დიდი მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ზუგდიდიდან.